4800 ევროზეა დამოკიდებული. 3 წლის ლუკა სიარულს, ლაპარაკს და საკვების მიღებას შეძლებს. თუ მთელი ცხოვრება ინვალიდის ეტლს იქნება მიჯაჭვული და თან დამუნჯებული. ლუკას არათუ სიარული, ხოხვითაც კი არ შეუძლია გადაადგილება. უარესი უბედურება კი ისაა, რომ ბავშვი ერთ სიტყვასაც ვერ წარმოსთქვამს. მას ასევე არ შეუძლია მყარი საკვების მიღება. ლუკას 28 წლის საბრალო დედას ფული არ აქვს, რომ ბავშვს შესაბამისი მკურნალობა ჩაუტაროს საზღვარგარეთ. თურქეთის ერთ-ერთი კლინიკა გაეცნო ბავშვის მდგომარეობას და საბედნიეროდ ბიჭუნას სრულად გამოჯანმრთელება შესაძლებელია. ამისთვის კი საჭიროა ეგზომის თერაპია. ეს პროცედურა თავის ტვინის უჯრედებს გაააქტიურებს. დიახ, 4800 ევროზეა დამოკიდებული ამ საბრალო ბავშვის ბედი. ლუკას დაიკ 5 წლის თეკლამ ჩერნოვეცკის ფონდის კორესპონდენტს კითხა: ნუ თუ მე ჩემს ზამიკოს არ ვუყვარვარ და ამიტომ არ მელაპარაკება? და თვალები აუცრემლიანდა. ღმერთო, როგორი გულსატკენი იყო 5 წლის ბავშვისგან ამ სიტყვების მოსმენა. ჩემი ძამიკო ძალიან მიყვარს. მინდა რომ მეთამაშოს, მელაპარაკოს, მაგრამ ვერ აკეთებს. აი ასეთი გონიერი გამომეტყველებით უყურებდა ლუკა მის სახლში მისულ ფონდის კორესპონდენტს. ბიჭუნა თითქოს მიხვდა, რომ უცხო დეიდა მის დასახმარებლად იყო მისული, რათა სრულიად საქართველოს გააგებინოს მისი ამბავი. ნუ თუ შეიძლება რომ ბავშვს, რომელიც თვალებით გვევედრება შველას, დახმარების ხელი არ გავუწოდოთ. მისი ბედი ახლა მხოლოდ თქვენს ხელშია, ღვთისნიერო ადამიანებო. აღდგომის დღესასწაული ახლოვდება. რით გადავუხდით მადლობას იესოს, რომ ჩვენი ცოდვებისთვის ეწამა, რით და მხოლოდ კეთილი საქმეებით. ლუკას გამოჯანმრთელება 4800 ევრო ღირს. ჭუჭყიან ქაღალდს არ შევწიროთ ბავშვის ფრიალა თვალები. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.